გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მეგი ბეჟუაშვილი, ეს არის ჩემი YouTube არხი. ქუშის ფერ ზედას შეუხამე აი ასეთი მაკიაჟი, განშლილი თმები და ორი საყური, არ გეგონათ რომ ეს არის ერთი მთლიანი საყური, უბრალოდ ორი მიკეთია. თუ გაინტერესებთ როგორ შევქმენი ეს ლუკი, მაშინ გაგრძელეთ ყურება, ასევე გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი. ამით мотивაციას გამიზდით, რომ უფრო მეტი ვიდეო ჩავწერო. ასევე გამოვყევით Instagram-ზე და გაგრძელეთ ყურება. შუქი შემოდის პირდაპირ ჩემს წინ არის ძალიან დიდი ნაკადი შუქის და თვალებში მაქვს ცოტა დაბნელებული. იმედია მარტივად ჩავწერ ვიდეოს და ეს ამაში არ შემიშლის ხელს. პირველი გამოვიყენებ MAC-ის Prep and Prime. გადავიდეთ შემდგომ ეს ბოლო პერიოდია ვიყენებ MAC-ის Face and Body-ს. ცოტა კორექტორი, ბაზა იგივე არის, ეს დღეები არაფერი არ შეცვლილა. რაღაცა დიზაინი მაქვს მოფიქრებული, Instagram-ზე გაგიზიარეთ. ჩემ დიზაინით დამზადებული სამკაულები მაშინ ზაფხულში გავაკეთებინე, ვერცხლი და მარგალიტი არის. თან მარგალიტი მე მიყვარს ძალიან და თან ჩემი ერთ-ერთი ის არის, რა ქვია, ქვა. ასტროლოგიურად და ძალიან მსიამოვნებს ისედაც. მარგალიტის ფერიც ძალიან მიყვარს და ნუ ერთ სიტყვით ხშირად ფიგურირებს ეგ ფერიც და ეგ ქვაც ჩემთან ერთად. გადავიდეთ პუდრზე, წინა ვიდეოშიც გამოვიყენე MAC-ის Medium Gold, ესეთი პუდრი არის, პუდრა. ეს არის მინერალურ ბაზაზე დამზადებული, საკმაოდ მსუბუქი, მას აქვს ოდნავ ყვითელი ანდერტონი, რაც მე მაწყობს, იმიტომ რომ მე მაქვს ყვითელი ანდერტონი. გუში მჭამე ნიგოზი ძალიან ბევრი და აი დღეს უკვე ვატყობ რომ სადღაცას პატარ-პატარა გამონაყარი იწყება. აი ცოტათი რომ შევჭამო მეორე დღეს უკვე ვგრძნობ როგორი აი სახისკანი არის აფუთფუთებული, რომ ესა იგი როგორ გავუბედე და შევჭამე. კიდევ კარგი რომ საცივი არ მიყვარს, თუმცა მიყვარს ნუ ეხა უკვე იმდენად აღარ, მაგრამ ბავშვობაში მიყვარდა გოზინაყი ძალიან. და მე ახალ წელს მე მგონი მარტო მაგიტო ველოდებოდი და მარტო მაგიტო მიხარდა რომ დედაჩემი გააკეთებდა გოზინაყს. ხო და ჩემმა სახისკანმა იმდენჯერ მანანა ესეთი საკვების მიღება რომ აღარც გოზინაღს აღარ ვჭამ, აღარც ბაჟეს არ ვჭამ, არც საცივს. ანუ საახალწლო სუფრაზე თუ კი რამე ფიგურირებს და ესეთი არის დამახასიათებელი არის საახალწლო სუფრისთვის, მე ვერაფერს ვერ ვეკარებ. ერთი სიტყვით ახალი წელი რა არის ჩემთვის? შამპანიური, იმასაც აღარ ვსვამ, იმიტომ რომ შამპანიურს აქვს საშინელი ნაბახუსები. გამოცდილი მაქვს. ისევ ბობი ბრაუნს ვიყენებ ბრონზერად. დღეს გამოვიყენებ ორ ბლაშს, ერთი არის MAC-ის Glow Play Blush, ფერი არის Blush Please და ისევ MAC-ის ფერი არის Gingerly, ეს არის მატოვი, ეს არის ბზინავი. პირველი ამას დავიტან და შემდგომ Gingerly-ს გადავატარებ და გამოვიყენებ ისევ MAC-ის ფუნჯს, აი ესეთი ძალიან პრაქტიკული ფუნჯი არის და ძალიან კარგი ზომის და ფორმის. ეს არის 127S. როდესაც სხვა შორის ამ ბლაშებს ვიყენებ, ასეთ მეორე ფერიც მაქვს, მაინც და მაინც ჰაილაიტს აღარ ვეტანები, იმიტომ რომ მისი ბზინვარება უკვე გააჩნია. ლამაზად ბზინავს უკვე და აღარ ვხედავ საჭიროებას ჰაილაიტის. და ეხლა გადავდივარ MAC-ის Gingerly-ზე, ეს არის მატოვი ბლაში და გამოვიყენებ Inglot-ის 15 BGF ფუნჯს. მოგეხსენებათ, რომ კრემოვან პროდუქტს მე ყოველთვის ვატარებ პუდროვანს, იმიტომ რომ მაინც ცხიმიანი სახისკანი მაქვს და ძალიან მალე უბრალოდ ეს რო არ გავაკეთო, მაკიაჟი დაიწყებს ჩამოღვენთას ჩემი სახისკანიდან. ავიღაშღაჟეთ ლოყები.
დღეს ვარ ვარდისფერ ტონებში გადაწყვეტილი. NYX-ის წარბის ფანქარს ვიყენებ, მისი ფერი არის Ash Brown. ეხლა რომ დავინახე, უცბად სულმა წამწლია და უნდა გამოვიყენო ინგლოტის თვალის პიგმენტი, ეს არის წმინდა პიგმენტი და 51 ნომერი არის მისი ნუმერაცია. წმინდა პიგმენტი ავტომატურად ნიშნავს, რომ იქნება მკვეთრი ფერი, ამიტომ რაც არის თავაკში დაგროვილი, დავიწყებ ახლა ამის დატანას, თლიან ქუთთოზე მინდა რომ დავიტანო. თვალებს რო ვიკეთებ, თმებს ვივიწევ ზევით. და სხვათა შორის სუგაშილს ვატარებ თითქმის, იმიტომ რომ საკმარისია რამდენიმე საათი აწეული მქონდეს თმები და თავის ტკივილი მეწყება. მართლა არ ვხუნდობ. იმიტომ აქვს სუგაშლილი. და ნუ კიდე სხვა მიზეზები არის, რაღაც ბავშვობის ტრავმები არის. იმიტომ რომ სულ მაჭრიდნენ ხოლმე ბავშვობაში თმას, არა და მთელი ცხოვრება ვოცნებობდი გრძელ თმაზე და არ ვიცი რატომ აჭრიდნენ თმას. სულ მოკლე თმა მქონდა ხოლმე და ნუ აი ისეთი პროტესტი მქონდა ამის მიმართ, მე მოგიყვებით კარგად. ეხლა თავზე ეს ჩოვარო მაქვს, ხო იცით, სულ თავზე რო თმებს მეშვები რა. მე მგონი არაცნობიერ დონეზე თავზე ვიმოწმებ. თმა მაქვს თუ არა, ხوار გამკრიჭეს ისევ თქო. ეხლა ავიღე მარკ ჯეიკობსის ბრონზერი და უბრალოდ გადაყვანას ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს ინგლოტის პიგმენტი ძალიან მკვეთრი არის და არ მინდა რომ მარტო ეგ იყოს ჩასმული. ცოტა არაბუნებრივი იქნება და გადაყვანა გავაკეთოთ. ისე ნახეთ, პიგმენტი როგორ უხდება, თვალის ფერს როგორ სწევს წინ და თვითონ თვალებსაც. ეგრევე წინ მოაქვს. ძალიან კარგი ხრიკი არის თუ გინდათ რომ თვალები წინ წამოწიოთ მაკიაჟის დროს. იგივე ბრონზერს თვალებს ქვევით გარეკუთხეში ჩავისვა, უბრალოდ რომ ძალიან დაუსრულებელი არ იყოს. გადავიდეთ ტუჩებზე, დღეს გამოვიყენებ კომბინაციას Maybelline-ის ფანქარი, ეს არის Maybelline-ის Color Sensational 20 Nude Seduction MAC-ის ტუჩსაცხი, ეს არის Matte Lipstick mehr MEHR, არ ვიცი mehr როგორ უნდა წამოვთქო სხვანაირად. და რო შრება ხდება მატოვი და არსად აღარ გადადის. მოუხდა ხა? ანუ მკვეთრად ვარდისფერი არის, მაგრამ არ ვიცი ძალიან მომწონს არა და რამოდენიმე წლის წინ ჩემთვის ვარდისფერი ტუჩსაცხი რო მოგეწოდებინა კაც. რა ვარდისფერი, რის ვარდისფერი და ეხლა რა კარგია. სულ ეს არის მეგობრებო დღევანდელი ვიდეო, აქ უნდა დაგემშვიდობოთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, ასევე გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და გამომყევით Instagram-ზე. მე კი გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებულ დღეს, წარმატებულ კვირას. დროებით.